მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია 45 სოფლის კრების ჩატარებას 13 დღის განმავლობაში აპირებს. აქვთ თუ არა მოსახლეობას ინფორმაცია კრებების შესახებ, ჩვენ დღეს ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ კლდეს ვესტუმრეთ. ნახოთ სიუჟეტი. უნდა იყოს დარეგულირებული. დიახ. გრაფიკი ხო უნდა იყოს. სასმელ წყალზეა საუბარი. სასმელ წყალზეა. რომელ დღეს იქნება? ერთი და მეორე კიდე რა დროს დღისით იქნება თუ ღამით იქნება? დიახ. დავით ცერცვაძე ახალციხის სოფელ კლდეში ცხოვრობს. მას ჩვენ ქალაქიდან სოფელში დაბრუნებისას შევხვდით. გზად ცერცვაძე სოფელში არსებულ სირთულეებზე გვესაუბრება. ამბობს, რომ კლდეში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სასმელი წყალია, რომელიც გრაფიკით მიეწოდებათ. განრიგის მიღმა გამოსავალი სოფლის ერთ-ერთი წყაროა, საიდანაც წყალს ადამიანებიც და პირუტყვებიც სვამენ. აქ ორი წყალია, ერთი მთის წყალია. დიახ. ერთი მარილიანი წყალია. აქ რატოა ეს ძალიან კარგია სხვათაშორის. დიახ. მაგრამ აქ არის ნახირის თავმოსაყრელი ადგილი. დილაობით ნახირი თავმოსაყრელი ხოლმე და გაირეკება მე. კი ბატონო. ძალიან ნახირის წყალს სვავს ხოლმე. დილის მოდის სადაც 8 საათზე გამოუშვებენ. შუადღესაც პირველ 2 საათზე კეტავენ. ნაპორით რომ მოდიოდეს, ასე თუ ისე იმყოფინება ადამიანი, ხო? ნაპორით ვინ გამოუშვებს მაგას? დავით ცერცვაძე გეგმავს, რომ სასმელი წყლის პრობლემა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დაგეგმილ შეხვედრაზე გააჟღეროს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხილვისას შესაძლებელია ადგილობრივებმა სოფლის შიდა გზებზეც ისაუბრონ, რადგანაც ფრაგმენტულად მოწესრიგების ფონზე სოფლის უმეტესი ქუჩა კვლავ დაზიანებულია. ნესტან ბლუაშვილი გვეუბნება, რომ გასულ წელს შიდა გზების ნაწილი დააგეს, ძირითადად ადმინისტრაციული შენობის მიმდებარედ. არც წყალი გვაქვს და გზაც, რა ვიცი, ტალახში ვიხრჩობით. აი ახლა შარშან მაგ პროგრამით ზუსტად გზა დააგეს, აი შეხედეთ. აი ამ გამგეობის შენობამდე მიყვანილი გზა და იქით უკვე ტალახი და იქით არის ჩემი სახლი. სოფელ კლდეში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში შეხვედრა 10 თებერვალს არის დაგეგმილი. თუმცა აქ მცხოვრებლების ნაწილი გვეუბნება, რომ ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ნაწილი კი კამერის მიღმა ხუმრობს, რომ სოფლის პრობლემებზე საუბარს თუ დაიწყებენ, ციტატა, რესპუბლიკას დაატოვებინებენ. არ ვიცი, სიმართლე რო გითხრათ, ეხლა მე დიდად არ ვარ ჩართული სოფლის ცხოვრებაში და სად ვრცელდება ეს ინფორმაცია, ეგეც არ ვიცი. ალბათ არის სოფლის მოსახლეები, ვინც იციან, მაგრამ მე არასოდეს არ მაქვს ეგ ინფორმაცია სად ტარდება ან შეხვედრა ან რამე. მონაწილეობა არ მიგიღიათ არა, სამწუხაროდ არა, თუმცა მაქვს ხოლმე სურვილი რომ მივიღო, მაგრამ უკვე რომ მიიღებენ გადაწყვეტილებას, მე ვგებულობთ ამ შეხვედრის შესახებ. ახალციხის მერია სოფლებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამის თაობაზე ხალხის ინფორმირებისათვის სოციალურ ქსელში გავრცელებული პოსტებით და სოფელში საინფორმაციო დაფებზე გაკრული განცხადებებით შემოიფარგლა. მერიაში ვიდეო კომენტარს არ აკეთებენ. რაც შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამას, გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, პროგრამის ფარგლებში შეხვედრები მუნიციპალიტეტის 45 სოფელში 13 დღის განმავლობაში იგეგმება. პროგრამის ფარგლებში მუნიციპალიტეტს 45-ვე სოფლისთვის ჯამში 612,000 ლარი გამოეყო. თითოეული სოფლისთვის თანხა 10,000-დან 20,000 ლარამდეა გათვალისწინებული. შიმშილობის მე-17 დღე ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებლის მზია ამაღლობელის მხარდასაჭერად ჟურნალისტები და აქტივისტები სპეციალური საგამოძიებო სამსახურის შენობასთან შეიკრიბნენ. პროევროპული საპროტესტო აქციების გაშუქების დროს დაზარალებული ჟურნალისტების ნაწილი ამბობს, რომ ბოიკოტს უცხადებენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და არ ითანამშრომლებენ უწყებასთან, მანამ სანამ მზია ამაღლობელი არ იქნება თავისუფალი და არ დადგება ბათუმის პოლიციის უფროსის ირაკლი გებუაძის პასუხისმგებლობის საკითხი. და ვერ მოიპოვეს ის მასალები, ის ვიდეო მტკიცებულებები, რომლებიც მრავლად იყო ჩემს უკვე არაერთ საქმეში. და აი ეს ჩვენ ხედავთ, რომ მალევე, ძალიან მალევე მზია ამაღლობელის შემთხვევაში მოხდა რაღაცა მისი ყველაფერი თითქოს რიგზე იყო, თითქოს გამოძიება ისე მუშაობს იდეალურად და ის დღეს ისჩება
ისჭება იმიტომ, რომ ის არის დამოუკიდებელი მედიის, კრიტიკული მედიის წარმომადგენელი. და ხედავთ რომ ეს ყველა რაღაცნაირად ისეთი უწყებები ან ისეთი ადამიანები რომლებთან ერთმანეთთან საერთოდ კავშირი არ უნდა ჰქონდეს, ისინი მუშაობენ ყველა ამ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლების და მედიის თავისუფლების ჩასახშობად. რაღაცა ჩვეულებრივი ბანდები, რაღაცა ნიღბიანი პირები, ტიტუშკები, რომლებსაც უნდა აკავებდეს პოლიცია, მაგრამ არ აკავებს. ჩვენ ვიცით რომ არა მარტო სამართალდამცველებმა, აი ვიცით როგორ ძალიან ესე სასტიკად გაუსწორდნენ ისინი ჟურნალისტებს. რაღაცა უნირბიანი უნდა რაღაცა ჩვეულებრივი რაღაცა პირები, რომლებიც ეს მაუკე დაკავებულები უნდა იყვნენ, მაგრამ არც ერთი საქმე არ გამოძიებულა, მათ შორის ტევე პირველის მაკაჩიფლაძის და გიორგი შეწირულიზე ეს თავდამსხმელები, რომლებიც ნახეთ პირდაპირ ეთერში ნახეთ როგორ ძალადობდნენ მათზე და ჩემს თანამშრომელზე მინდია გაბადეს როგორ დაესხნენ თავს. მზიამაღლობელის და რეჟიმის ყველა პატიმრის განთავისუფლების მოთხოვნით საპროტესტო აქცია იმართება ახალციხეშიც. ეს უკვე მე-14 უწყვეტი საპროტესტო აქცია. ჩვენი მოთხოვნები რჩება უცვლელი, სინდისის პატიმრების თავისუფლება, იმ ადამიანების, რომლებიც შიმშილობენ, რომლებიც არიან დაზარალებულები და რომელიც არიან ამ რეჟიმის განსაკუთრებული მსხვერპლი, ამ ადამიანების თავისუფლება პირველ რიგში და არჩევნები, რომელიც ეს ძირითადი მოთხოვნები, ანუ უცვლელი რჩება. რეგიონებში ან დამთანხმებით, რომ ბევრად უფრო რთულია, იმიტომ რომ დიდ ქალაქებში ეს აქციები ბევრად უფრო ერთობა იგრძნობა, ქალაქში ბევრად უფრო პატარა ქალაქებში უფრო ძნელი არის, მაგრამ ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მესმის, რომ ბევრს უნდა პირად საუბრებში, ბევრი გამოთქვამს სურვილს და ბევრს დაბრკოლებებს უქმნის შიშები, ოჯახი, საფრთხე, ყველაფერი გვესმის. ის ემოციური თანადგომაც ძალიან მისაღები და ძალიან მნიშვნელოვანია ყოველისმხრივ დღევანდელ დღეს. ჩვენი ძირითადი მოთხოვნები არის ის, რომ პირველ რიგში უნდა დაუყოვნებლივ უნდა განთავისუფლდეს ეს რეჟიმის პატიმრები, ამას ნებისმიერი ნორმალური ადამიანთან მიდამხობა ამასთან დაკავშირებით. მეორე არის ის, რომ უნდა დაენიშნოს აუცილებლად ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომ ქვეყანა მოახერხოს და ისე დადგეს ევროპულ გზაზე. და მესამე არის ის, რომ რეჟიმი თვითონ იმდენად გამომპალია, რომ საერთოდ არანაირ დარღვევაზე პოლიციელების ან საერთოდ სამართალ დავწყებულ ორგანოების ან სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლების მხრიდან აღარ ხდება არანაირი რეაგირება მათ მიმართ. ფაქტიურად ეს არის წაქეზება და ნაშაულის, ეს არის ის, რომ მე გავაკეთებ ყველაფერსაც მინდა, მაგრამ შენ შეკითხება აბსოლუტურად ყველაფერი. ის ადამიანი, რომელიც დღეს ფაქტიურად გახდა სიმბოლო ჩვენი აღდგომის და ჩვენი უწყვეტი აქციის მზიამაღლობელი, რომელიც აგრძელებს შიმშილობას, მას მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ მიმართეს თავის მეგობრებმაც და თხოვეს, რომ შეეწყვიტა შიმშილობა, მან უარი განაცხადა ამაზე და პირიქით ჩემთვის პირადად სამაგალითოა ის, რაც მან განაცხადა, რომ მე მირჩევნია ვიყო მსხვერპლი, რომელიც იბრძვის სიმართლისთვის. კაცი, რომელიც რუსული აგრესიის წინააღმდეგ უკრაინაში ბრძოლობდა და დაშავდა, აგრძელებს მათთვის მუშაობას, ვინც ეხლა ბრძოლობს. ვრცლად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვევით ჩვენს ვებ გვერდს TokTV-G და Facebook გვერდს TokTV. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე. მანუს მაკეფერი სულ 23 წლისაა, მაგრამ უკვე ავღანეთში და უკრაინაში იმსახურა. მან ერთ თვალში მხედველობა დაკარგა, როდესაც ზაპორიჟიის რეგიონში იბრძოდა. მეორე თვალი კი ნაწილობრივ დაზიანებული აქვს. სინამდვილეში ეს ძალიან დიდი უბედურება არ არის. ეს ჯარისკაცად ყოფნის საფასურია. საშუალო სკოლის შემდეგ მაკეფერი ჯარში ჩაეწერა და ავღანეთში რამდენიმე კვირის განმავლობაში იმსახურა, სანამ 2021 წლის ზაფხულის ბოლოს ამერიკულმა ჯარმა ქვეყანა დატოვა. მქონდა შეგრძნება, რომ საკმარისი არ გავაკეთე. ჯერ კიდევ მქონდა სურვილი ხალხს დავხმარებოდი.
2022 წლის თებერვალში უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის პირველი კვირის ბოლოს მაკეფერი უკრაინაში იყო და საერთაშორისო ლეგიონს შეუერთდა. უკრაინაში პირდაპირ ეხმარებოდი ადამიანებს, რომლებიც ამერიკელების მსგავსად რევოლუციურ ომში იყვნენ. გრძნობდი, რომ ამ ქვეყნის პრინციპებს ვემსახურებოდი. 2022 წლის 1 აპრილს მაკეფერი ერთ-ერთი პირველი მებრძოლი იყო, რომელიც ბუჩაში შევიდა. კიევთან ახლო ქალაქში, სადაც გაეროს თანახმად რუსმა ჯარისკაცებმა 400-ზე მეტი სამოქალაქო პირი მოკლეს. და რა თქმა უნდა, ადგილობრივები ამბობდნენ, „ჰეი, სად არიან ჩვენი ქალიშვილები, სად არიან ჩვენი ბავშვები?“ ეს ბოლოს მაშინ ვიტირე. ნანახმა მაკეფერს ბრძოლის გაგრძელების мотиваცია მისცა, მაგრამ 2022 წლის აპრილში ორი ხივში საარტილერიო ყუმბარა მოხვდა ბეტონის კედელს პირდაპირ 20 წლის მებრძოლის სახის წინ. თითქოს სახეში ქვების გროვა მომხვდა და ამასთანავე აფეთქება ისეთი იყო, თითქოს თავში მუშტი მომხვდა. საავადმყოფოში მწოლიარესაც ფრონტის ხაზზე წასვლა სურდა. მთელი დროის განმავლობაში გონება არ დამიკარგავს. ახლა ვმკურნალობ, რომ უკან დავბრუნდე. უკან დაბრუნება გსურთ? დიახ, სურს. შეერთებულ შტატებში გაკეთებული რამდენიმე ოპერაციის შემდეგ მაკეფერი მიხვდა, რომ ერთ თვალში მხედველობა არ უბრუნდებოდა, მეორეში კი ნაწილობრივი მხედველობა ჰქონდა. ამიტომ მან და მისმა მეგობრებმა შექმნეს საქველმოქმედო ორგანიზაცია სახელად The Victory Team, გამარჯვების გუნდი. ისინი სამხედრო ნადავლს, ფრონტზე ბრძოლის ველზე შეგროვებულ ნივთებს ან გამოუსადეგარ ტყვია გაუმტარ ჟილეტებს კოლექციონერებზე და მუზეუმებზე ყიდიან. შევოსულ თანხას კი მთლიანად უკრაინაში გზავნიან. ახლა არის შანსი რუსეთის პრობლემა სამუდამოდ გადაიჭრას. უკეთესია რამე აკეთო, ვიდრე არაფერი აკეთო. ამიტომ ომის ზალის ხმევის მხარდაჭერა აბსოლუტურად აუცილებელია. მაკეფერმა და მისმა მეგობრებმა უკვე დაახლოებით $300,000 შეაგროვეს, რითიც უკრაინული ჯარის მომარაგებას ეხმარებიან, რომელიც რუსეთის ჯარის წინააღმდეგ ბრძოლას კვლავ აგრძელებს. That's just some extra decoration for when we're doing this.